აგერ მოვიპოვეთ სხვადასხვა რუკები. დავით, როდესაც ამბობ მოვიპოვეთ. კი, სად მოიპოვეთ ეს რუკები? ეს არის ყოველ საქართველოსში. მოვიპოვე საქართველოს ეს რუკები, მოვიპოვე. რატომ ვერ მოიპოვა ვერავინ? ხო, მაგრამ 96 წელს რუკებით არის დაკავებული, იმან უნდა იცოდეს სად უნდა ეძებოს. ვეძებდი ბუკინისტურ მაღაზიებში, ვეძებდი ანტიკვარულ მაღაზიებში, წიგნების მაღაზიებში. მაგალითად ერთ-ერთი რუკა, აი ეს რუკა მოვიძიე, მოთხოვდი მეგობრებს, მეგობრებს. ეს რუკა არის გამოცემული 1931-32 წლებში, შეიძინეთ თბილისში. მას მერე ყველაზე ყურადღები მისაქცევი არის, ესე იგი 37 წელს მოვიპოვეთ საბუთი იგივე არქივში, საქართველოს არქივში, გამომცალთ კარტოგრაფიის დეპარტამენტმა თავდაცვის სამინისტროს, სადაც ნაჩვენებია, რომ წერს შინაგან საქმეთა სამინისტროს კომისარიატი, ესეთი კომისარი იყო გოგლიძე, წერს აზერბაიჯანის ცენტრალურ კომიტეტს, გაარკვია შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომ რესპუბლიკებს შორის რუკები რაღაცას ერთმანეთს არ ემთხვევა. ამიტომ თუ შეიძლება ჩამობზანდით 5 მარტს 12 საათზე ამ რესპუბლიკების, საყოველა რესპუბლიკების წარმომადგენლები, ვინაიდან ჩვენ გვაქვს დავალებული საზღვრების გავლება, ჩამობზანდით და გავიაროთ და გავაკეთოთ ეს საზღვრის გარკვევა. მოდი შევაჯამოთ. 1928 წლის 5 მარტს ჯგუფი შეიკრიბა თბილისში. ჯგუფის წევრები ჩვენ ნახეთ. საბჭოთა საქართველოს წარმომადგენელი, საბჭოთა აზერბაიჯანის წარმომადგენელი, საბჭოთა სომხეთის წარმომადგენელი, ასევე ჯგუფში იყო შესული ორი კარტოგრაფიული ინსტიტუტის დირექტორი და ორდღიანი მუშაობის შედეგად საზღვრის ხაზი გაავლეს. მერე რა ხდება? ამ საბუთებში წერია, რომ ესე იგი მაგერ მასალები მიდებულია ქვეშიდან, დართულია მასალა, დართულია, წერია, რომ 500,000-იანი მასშტაბის რუკაზე ხელი მოაწერეს და გადაცეს დასამტკიცებლად. რუკა დაიბეჭდა აი ამ დოკუმენტის თანახმად. ამ რუკის, ესე იგი, ამაზე უნდა იყოს მიდებული იყო რუკა, გავლებული ხაზებიანი წერია ამ ქაღალდში, მაგრამ მე დღესდღეობით ეს რუკა არ მინახავს. ორიგინალი ან ორიგინალიდან კოპიო, ეს ამ რუკის მე დღემდე ვერ ვიპოვე. დღეს საკითხი ეგ იყო, ამ დღემდე ვერ ვიპოვე. ამიტომ მე დავიწყე მოძიება, ვინაიდან რომ არსებობს ქაღალდი და არის მითითებული რის საფუძველზე გააკეთეს, დავიწყე მოძიება რა ამის უკან, რა დღეს რა საბუთიდებს და სად არის ეს საბუთი. დანახი სად არის რუკის სახით. დავიწყეთ მოძიება და ვიპოვნეთ მეორე რუკა 38 წლის დათარიღებული. იგივე არქივში, საქართველოს არქივში, ეს ბიბლიოთეკის არქივში ვიპოვნეთ რუკა. რომელი ბიბლიოთეკის? საჯარო ბიბლიოთეკის არქივში ვიპოვნეთ უკვე გამოცემული ნერვე კარტოფაბრიკის მომავა 1 ივლისისთვის. ესე იგი 5 მაისს თუ მოეწერა პრეზიდიუმში, აზერბაიჯანის პრეზიდიუმში შეხელი, უკვე ერთ თვეში გამოსცეს ადმინისტრაციული საზღვრები, მოცემულია 38 წლის 1 ივლისისთვის. აჰა. მას შემდეგ აქ რომ მიუთითებ და ვანახებთ, აქ არის მითითებული, რომ ეს 898 მთა უდაბნო, სადაც აგერ არის ფაქტურად გარეჯის მონასტერი, საქართველოს ტერიტორიაზე და მთის ძირში გადის ზუსტად ეს საზღვარი. 99 წელში რო გამოწეს, 41 წელში დაიწყო ომი, მანამდე არსებობდა მხოლოდ მაგ დროს 98 წელში 200,000-იანი მასშტაბის რუკა და 500,000-იანი მასშტაბის